очень рады встрече с вашей командой. Давно уже не играли. Будем стараться показать хорошую игру. Тем более с россиянами нам матч не удался. Будем стараться реваншироваться за вчерашнюю неудачную игру. Так что дадим все силы, чтобы победить ваших ребят сегодня. Раком до ковали матчи арисмишлованы. Арис саконтролло матчи. Пирали саконтролло матч арматевит. Чавам саврет. Гушин итамаша Белоруссиян. Русетан диди схвабит цааго. Ихнен цутмелеби. Вар тамаш даэсен да. Ангарична главам динаре. Майнц дадебита тахаси атебен Белоруссия иснакус. Аселом Херстаму саграли гунди. Майнц арарис. Хвабистам нюхедават. Раткомна исейт мусагиват гамулин тамашце. Персагамос. Да чуен чуен юхрит дрес тактикурат чеви мушавит ахали комбинациеви. Ромелисац გამოვიყენებთ ამ დღევანდელ საკონტროლო მატჩში, აუცილებლად ჭირდება გამარჯვება, რადგან უფრო მოტივირებულები გავართ ხვალ უკვე რუსეთის ნაკრების წინააღმდეგ სათამაშოში. დღეს საღამოს ვეთამაშებთ ბელარუსის ნაკრებს, რომელიც დამარცხდა რუსეთთან ნაკრებთან დიდი ანგარიშის სხვაობით, მაგრამ ეს არაფერს ანიშნავს. მიზნამი ვიხედავთ, იმიტომ რომ პირველი თამაში იყო მათთვისაც. მოგესალმებით, რუსეთის ნაკრებს არ უთამაშია დიდი ხანი თავის მაყურებლის წინაშე, ამიტომაც უფრო მეტი დაბკოლებები ჰქონდათ ბელარუსის ნაკრებს, მაგრამ დღევანდელი შეხვედრისთვის მეორე თამაშია უკვე მოედანის შეისწავლეს და უფრო კარგი თამაში იქნება და ჩვენ უნდა შევაფოთოთ მოთამაშე სათანადოდ. რაც შეეხება ჩვენ თამაშს, ჩვენ მოსამზადებელი ეპიზოდია, რა თქმა უნდა მოსაგებად გავდივართ, მაგრამ მნიშვნელოვანია დავხვეწოთ ჩვენი კომბინაციები და ჩვენი დაცვა, რაც გამოგვადგება შესარჩევ ეტაპზე. ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები გველის წინ ამ ხანაგურ თამაშებში ბელორუსიის ასევე რუსეთის ნაკრების წინააღმდეგ უკვე პორტუგალიასთან მატჩი გამომჟღავდა ჩვენი პლუს მინუსი, ჩვენი სუსტი მხარეები და ეს თამაშები ძალიან დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენი ძუძი მხარეები გამოვასწოროთ და უკვე საკვალიფიკაციო მატჩებისთვის კარგად ვიყოთ მომზადებული.